სახელი ჩემ მამისოცო დაძისოცო და წმინდისა სულისოცო ჩვენთან არს ღმერთი ყველას გიოსავთ ამ დიდებულ დღესასწაულს პეტრე პავლობას და სანამ გეტყვით რა ორიოდე სიტყვას ვიგალობოთ მათი ტროპარი ნანანო მოციქულთეთანა ლოულისა ლისა უდიდესი დღესასწაული და ჩვენ შევთხოვთ უფალს რომ ლოცვითა წმინდათა მოციქულთა პეტრესი და პავლესი ღმერთმა ვანიჭო სოფელსა მშვიდობა და სულთა ჩვენთა დიდი წყალობა და ცხოვნება ჩვენ კარგად იცით მათი ცხოვრება ამ მოციქულების პეტრესი და პავლესი პეტრე მოციქული იყო მეთევზური თევზს იჭერდა
ამით არსებობდა. პავლე მოციქული იყო განათლებული, მას ჰქონდა მაღალი წოდება რომის მოქალაქე და ფაქტიურად ეს ორი პიროვნება იყვნენ წლები ერთმანეთისათვის და შუაში იყო მიზეზი იყო ამ მტრობისა უფალი ჩვენი იესო ქრისტე. ორივე ეძებდა ჭეშმარიტებას, მაგრამ ერთი მადლიანი სდებოდა და სავლე, როგორც ერქვა პავლეს, იყო მდევნელი ქრისტიანების. მოციქულებს ეშინოდათ სავლესაგან. სასწაულებრივად უფალმა მოაქცია სავლე. მოაქცია იმიტომ, რომ ის იყო მომავალი, ხედავდა უფალი მომავალი დიდი მოღვაწე და გადაგებელი იქნებოდა პავლე. ერთი ჯვარზე აცვეს, მეორეს მოჰკვეთეს თავი. პეტრეს ჯვარზე გააკრეს და პავლეს მოჰკვეთეს თავი. რატომ? იმიტომ, რომ ორივემ იწამა უფალი ჩვენი იესო ქრისტე, როგორც ძეღთისა, როგორც მესია, რომელსაც ელოდებოდა მთელი ისრაელი. მე მინდა ორიოდე სიტყვა თქვა ადამიანების დამოკიდებულებაზე. აი აქ იყვნენ წრები და გახდნენ ძმები, პეტრე და პავლე. და მე მინდა თქვა, რომ ასეთი შემთხვევები ჩვენს ცხოვრებაში ცხდება. ძალიან ხშირი შემთხვევაა, როცა ადამიანი ვერ უგებს მეორეს, გონება მისი დახშულია და სულ სხვადასხვანაირად მსჯელობენ და სხვადასხვანაირად ფიქრობენ. არის ისეთი შემთხვევა, როცა ადამიანი ლაპარაკობს და წინასწარ ხედავს და გრძნობს, რომ ლაპარაკობს არასიმართლეს, არამედ სიყალბეს. და ვისაც ელაპარაკება, ისაც ხედავს, რომ ის არ არის სიმართლე. მაგრამ თქმა არ შეუძლია, იმიტომ რომ შეპყრობილია შიშისაგან. აი ჩვენ ესეთი რთული პერიოდი გვიდგას. ოქტომბრის თვეში უნდა ყველა გავიდეს
პარლამენტის ასარჩევად და თავისი ხმა უნდა მისცეს. დაიდგება ისეთი დრო, როცა ადამიანი ადამიანს შეიძლება შეურაცხყოფაც კი მიაყენოს. დგება ისეთი დრო, როცა ტალახი უნდა შეასხანოს ერთმანეთს. და მე თქვენ დამი დიდი პატივისცემით მინდა ვთხოვო ერთ მხარესაც და მეორე მხარესაც, რომ არავითარ შემთხვევაში შეურაცხყოფაო და მიაყენოთ ერთმანეთს. მე ვთხოვ ერთ მხარესაც და მეორე მხარესაც, რომ არ უნდა უცხრათ ერთმანეთს, არ უნდა გაბედოთ, არ უნდა იკაზროთ ისეთი სიტყვების თქმა, რომლისაგან მე შეგრცხვება შენვე. თქვენ შეგიძლიათ ბევრი ილაპარაკოთ თქვენს პროგრამაზე, თქვენს კონცეფციაზე, მაგრამ არავითარ შემთხვევაში ტალახი არ უნდა შევასხათ ჩვენ ერთმანეთს. ჩვენ უნდა ვაჩვენოთ მთელ მსოფლიოს, რომ ქართველი ხალხი და საქართველო არის მაღალი კულტურის ქვეყანა და ჩვენ ვისწრაფით დემოკრატიისაკენ. ასე რომ მე იმედი მაქვს, რომ ღმერთი მოგმადლებს მშვიდობას, სოფელს მიმადლებს მშვიდობას და სულთა ჩვენთა დიდსა წყალობას. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა გაგახაროთ, ღმერთმა ინებოს, რომ აღსრულდეს ნება ღვთისა. მე მინდა თქვა, რომ ეკლესია, ჩვენი ეკლესია არის ჩვენი დედა. როგორც დედას არ ემეტება ცუდი არცერთი შვილისთვის, ისევე საქართველოს ეკლესიას არ ემეტება ცუდი რომელიმე ხალისათვის ან რომელიმე ადამიანისათვის. ჩვენ ძალიან ხშირად გსაყვედურებენ იმაზე, რომ თქვენ რატომ გახართ ერთ მხარეს ან მეორე მხარეს. ჩვენ არცერთ მხარეს არ დგავართ, ჩვენი ერის მხარეს დგავართ. ჩვენი ერი ის დემოკრატია თუ რესპუბლიკელია თუ ავაზატია თუ ყველია, ყველანი ჩვენი შვილებია და ჩვენ ყველას უნდა დავეხმაროთ. ასეთია მისია, ასეთია დანიშნულება ეკლესიისა. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა მოგცეს ჩვენ ყველას გონება, საღი, ღია, გული ღია და მოსიყვარულე.
ჩვენ თან არს ღმერთი. დღეს ვაჯილდოებთ სამღვდელოებას დეკანოზი ვახტანგი კვიჟინაძე. დაჯილდოებულია მიტრის დარების უფლებით, აქციოს, სხელოსანი, მღვდელმონაზონი, სერაფიმე, პითხარიდი. აღკვანილია იღუმენის ხარისხში და დაჯილდოებულია უმცროს ჯვრით, აქციოს. დღეს თქვენ შენიშნეთ თეთრი ხალათებით, იდგნენ ჩვენი ბავშვები, ესენი არიან დავითიანის რაგბის კლუბი, ახალგაზრდობის კლუბი. ვლოცავთ ამ ახალგაზრდებს, ღმერთ მომოქცეთ სულიერი და ფიზიკური ძალა, ღმერთ მომოქცეთ შვიდობა და გონება საღი. შეგახსენებთ, რომ დღეს ხსნილია, ყველაფრით ხსნილდება და ხვალ არის 12 მოციქულის დღესასწაული. სვეტი ცხოვრება ხვალ. დღეს 7 საათზე სვეტი ცხოველში დაიწყება საზეიმო ლოცვა და ხვალ 9 საათზე დაიწყება საზეიმო წირვა. დღეს სვეტი ცხოველში ჩვენ დავლოცავთ იმ ჩვენ სულიერ შვილებს, რომელთაც გამოიარეს წმინდა ნინოს გზა. დაესვილი და გახარებული გამყოფოთ მამაზე ციერმა ლოცვითა წმინდათა პეტრესი და პავლესი. ამინ. ჩვენთან არს ღმერთი.